მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრობო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე და ჩვენ ვისაუბრებთ რაზე? ჩვენ ვისაუბრებთ თქვენს ბედნიერებაზე, რომელიც გიახლოვდებათ. თქვენი წილი ბედნიერება, მოდით აი ასე დავარქვათ ამ ვიდეოს. თქვენი წილი ბედნიერება, როგორ იბზვით ამ ბედნიერების მოპოვებისთვის, რა გიშლით ხელს, რომ იყოთ ბედნიერი, რა გიწყობთ ხელს, რომ იყოთ ბედნიერი და ასე შემდეგ. რა ადამიანები ტრიალებენ თქვენს ირგვლივ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. დავიწყოთ. პირველი არკანი, თქვენი ბედნიერება და თქვენ როგორ ჩანხართ. ზოგი ადამიანი ამბობს, რომ ბედნიერი არ ვარ და არც არასოდეს არ ვყოფილვარ. ეს არის უკვე საშინელი აფირმაცია. ასე ვთქვათ, უკუ აფირმაციები გესმით, რომელიც ეწინააღმდეგება ყველანაირ სიკეთეს, პოზიტივს, სწორ მიმართულებას, ბედნიერებას. თქვენ უნდა თქვათ, რომ ვარ ბედნიერი, რომ მადლობა სამყაროს, მადლობა სამყაროს, როგორც ვარ. და თქვენ არისით, ეს არის სასწაული სიტყვები, იმიტომ რომ სამყაროს ამ სიტყვებით თქვენ აამებთ. სამყაროს თქვენ ამ სიტყვებით გაახარებთ, რომ თქვენ კმაყოფილი ხართ სამყაროსი და სამყარო უფრო მეც გამოგიგზავნით, გესმით, რომ თქვენ იყოთ კიდევ უფრო მეტად კმაყოფილი. ასე მუშაობს სამყაროს დაუწერელი კანონები. აქ ჩანს სურვილის ასრულება, თქვენი კმაყოფილება. გამოხატეთ სამყაროს მიმართ თქვენი კმაყოფილება, თუნდაც არ იყოთ კმაყოფილი. გესმით, ჯანმრთელობის მხრივ, კარიერის მხრივ, ყველაფრის მხრივ, გარეგნობის მხრივ, პარტნიორის ყოლა არყოლის მხრივ, შეიძლება არ კავდეთ არავინ, მაგრამ სამყაროს თქვენ მაინც უნდა ესაუბროთ, რომ მადლობთ ღმერთო, რომ მე არ ვარ მარტო, რომ მიგზავნი ძალიან კარგ პარტნიორს, მეგობარს, რომელიც არის ჩემი ერთგული, თუნდაც არ იყოს, მაგრამ თქვენ მაინც უნდა თქვათ ეს ყველაფერი. ასე ვთქვათ, მოატყუოთ სამყარო, გესმით? ნუ კარგი გაგებით, მინდა გითხრათ. აი თქვენ ამ სიტყვებით, თქვენ ამ სიტყვებით გამოხატავთ მადლიერებას, ისე რომ თქვენც უნდა დაიჯეროთ, რომ მართლაც თქვენ ხართ კმაყოფილი და ბედნიერი სამყაროს. აქ ჩანს, ნამდვილად ამოვიდა ტუზის კვერთხები, სურვილის ასრულება. თქვენ, მე არ ვიცი, რა სურვილი გაქვთ, შეიძლება ვიღაცას შვილის ყოლა უნდა, ვიღაცას მართლა უნდა ყავდეს მეუღლე, ოჯახის შექმნა, ან საყვარელი, ან კარგი სამსახური, ან საზღვარგარეთ წასვლა. ჩანს აქ ყველაფერში ტუზის კვერთხები. ფრიად კარგი არკანია გამარჯვება და გაძლიერება. აბა ვნახოთ შემდეგ. მაგრამ რა ვუყოთ, რომ ცოტა ემოციური პრობლემები გაქვთ, პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია თავთან, მაგრამ ეს გამოწვეულია არა თქვენი მიზეზით კი არა, არამედ იმ სიტუაციის მიზეზით, რომელიც თქვენთან მოხდა სულ რამდენიმე, შეიძლება თვის წინ, ან კვირის წინ, რამდენიმე კვირის წინ, ან რამდენიმე დღის წინ. შეიძლება ეს რაღაცა ამბავი სხვაზე ძალიან ისე, ასე ვთქვათ, ლაითად გაეტარებინა სხვას, მაგრამ თქვენს ძალიან იმოქმედა ამ ყველაფერმა. ძალიან ხართ დათრგუნული, შეშფოთებული და ასე შემდეგ. ამოვიღეთ აქ მაგიური ადამიანი. მაგი. ეს არის მაგი. თქვენი გაძლიერება ჩანს აი ამ განსაცდელების ფონზე. თქვენ ისეთი გაძლიერებული ჩანხართ, რომ შეიძლება ითქვას, აი შეგრძნებების დონეზე თქვენ თვითონაც იგრძნობთ, რომ ტელეპათიური შეგრძნებები გაგიძლიერდებათ, რომ ადვილად ვეღარ მოგატყუებენ. პირიქით მოატყუებთ კიდე სხვას. ადვილად ვეღარ მოგატყუებენ რაღაც ფლოპ ისეთ ბერკეტებს, რომელიც ძალიან გამოგადგებათ მომავალში. აქ ჩანს კიდევ ცხრიანის, ნახეთ, ცხრიანის ხმლები. ცხრიანის ხმლები, ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ ელოდებით და ნატრობთ. ნატრობთ, რომ ღმერთო, როდის ჩაივლის ეს სიტუაცია, როდის გაივლის ეს დღეები. მოკლედ, ძალიან დაღლილი, მაგრამ ეს არის როგორც კოშმარული სიზმარი. ისე ჩაივლის, აი ხომ გინახავთ ღამე, ღამე, კოშმარული სიზმარი, მეორე დილით გაგიღვიძია და გითქვამთ, მე რა კარგია, რომ ეს იყო სიზმარი და არ იყო სინამდვილე. აი ესე ჩაივლის ეს ამბავი, ჩემო კარგო. ასე რომ როცა რაღაცა ცუდი მოხდება ხოლმე, საკუთარ თავს უნდა უთხრათ. ეს დღეებიც გაივლის და რა თქმა უნდა გაივლის. აბა ვნახოთ შემდეგ ადამიანები, რომლებიც თქვენს ირგვლივ ტრიალებენ. ვნახოთ. ადამიანები, რომლებიც თქვენს ირგვლივ ტრიალებენ.
აქ ჩანს ოთხიანის ხმლები ეს არის ზოგადად ემოციური ადამიანის კარტია. თქვენ ფიქრობთ და ნერვიულობთ. ოჯახის წევრები გაკვირდებიან ამ თქვენს დათრგუნულობას, ემოციურობას, უყურებენ და ცდილობენ გაიგონ თუ რა გემართებათ, რა გჭირთ. Ну, а нервюлებთ, მაგრამ იმიტომ რომ ყველაფერი ისედაც მშვიდობიანად იქნება და ნუ ზაფრავთ ამ ხალხს და თქვენს დამშვიდდით. ამოვიდა აქ მონეტების პაჟი, ეს თქვენ ხართ? თუ თქვენ არ ხართ, მაშინ ეს არის კონკრეტული პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, ახალგაზრდა ადამიანი, რომელსაც უყვარს მონეტები, რომელსაც უყვარს ფული. ეს კარტი ამოდის ხოლმე ხშირად ალფონსის სახით, გესმით? ადამიანი, რომელიც ამოდის ფულის სიყვარულით და ის მზად არის ყველაფერზე, ასე ვთქვათ, თავისი სულიც კი გაყიდოს ფულზე, ასე ვთქვათ. მაგრამ აი თქვენთან რა საერთო აქვს ამას? თქვენთან რა საერთო აქვს? და ვნახოთ აბა რა საერთო აქვს თქვენთან. ეს არის აგრეთვე ერთდროულად ამოვიდა ეს და ეს პაჟი, ხმლების პაჟი და მონეტების პაჟი. მე მგონი ერთი და იგივე ადამიანი ან სხვადასხვა ორივე შეუმდგარი პიროვნება, არ ვიცი თქვენი ძმები არიან თუ ვინ არიან ისინი, თუ მეგობრები. ერთი არის ფულის მოყვარე, მეორე არის ძალიან ისეთი აგრესიული. შეიძლება ორი მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. ერთი არის ფულის მოყვარე, მეორე არის აი ესეთი, როგორ გითხრათ, ძალიან ესეთი აგზნებადი კი არა და ნერვიული. ნერვიული, ჭირვეული. ხო, ჭირვეული ხასიათის ადამიანი და ორივე სხვადასხვა არის მძიმე ხასიათის. თქვენ კი ამასობაში ამოვიდა ოთხიანის თასები, თქვენ ამასობაში ხართ სევდიანი და ფიქრობთ, რომ რა ეშველება ჩემს უყვარს, რომ ერთი კაცი ასეთი ამოვიდა, მეორე კაცი ასეთი, მოკლედ ბედი არ მაქვს არც იმაში, არც ამაში, არც ერთი და არც მეორე არ ვარგიან და როდის გამოჩნდება ბოლოს ჩემი ბედი? როდის გამოჩნდება ჩემი ნამდვილი ბედი? მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი თქვენი ბედი რამდენიმე თვეში. ეს ვინ არის? ეს ამოვიდა კვერთხების რაინდი. კვერთხების რაინდი, სადაც ცეცხლოვანი ტემპერამენტიანი ადამიანი, რომელსაც მართლა უნდა ხართ, იცით? უნდა ხართ და მოაბიჯებს რა, აი მოაბიჯებს თქვენკენ კვერთხით ხელში, დარწმუნებულია თავის თავში, რომ არაფერი არ ეშლება, მაგრამ ცოტა არ იყოს შეგაწუხებთ თავისი ტემპერამენტით, თავისი ხასიათებით, თავისი ბრძანებლობით, რომ უნდა ისე იყოს, როგორც თვითონ უნდა და ასე შემდეგ. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება იყოს აგრესია, შეიძლება იყოს რა ვიცი ჩხუბი და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ადამიანს უნდიხართ. უნდიხართ და ცოტა იყოს მესაკუთრეა, ეგოისტია და ეცდება, რომ თქვენ არ წახვიდეთ მისგან. მოკლედ ხო გეუბნებით რა, აი რაღაც ერთი საშუალო ხასიათის ადამიანი თქვენთან არ არის, არ ტრიალებს თქვენ ცხოვრებაში. ან აგრესიული უნდა იყოს, ან ფულის მოყვარე, ან ასეთი შემაწუხებელი. ამოვიდა აქ მე-7-იანის ხმლები, ნამდვილად პიროვნებას, რომელსაც მიაქვს თქვენგან ენერგია. სავარაუდოდ ეს არის კვერთხების რაინდი, რომელიც გითხარით, რომ რაღაც აგრესიულია, თქო. მოდით ახლა ხელახლა შევეკითხოთ, უკვე ახალ შეკითხვას ჩავუშვებ. ახალი შეკითხვა და თქვენი ბედნიერება სად არის? ბოლოს. თქვენი ბედნიერება, როგორ ხედავს ამ ბედნიერებას ტარო? როგორ ხედავს ამ ბედნიერებას ტარო, ნახოთ. თქვენი ბედნიერება, ამოხვედით როგორც მაგი. თქვენ ხართ ადამიანი, სხვადასხვის ნიჭიერი სცენარისტი თქვენი ცხოვრების, უბრალოდ ის ადამიანები, რომ გამოჩნდნენ თქვენ ცხოვრებაში, ეს ადამიანები გამოჩნდნენ, რომ ნუ ახლა რა უნდა ქნათ? რაც შეეხება თქვენ სცენარს, ამ სცენარის გარეშე გამოჩნდნენ ეს ადამიანები. და ეს ადამიანები რომ იყვნენ ასეთები და არიან, ეს არის მხოლოდ გამოცდა სამყაროდან, აბა როგორ გაუძლებთ, როგორ აიტანეთ, რა გამოცდილება მიიღეთ ერთისაგან, მეორისაგან, მესამისაგან, გესმით? ეს არის სამყაროს მიერ გაკვეთილები და მადლობა სამყაროს, რომ ასეთი შესაძლებლობა მოგცათ, რომ თქვენ გაგევლოთ ასეთი გამოცდა და ასეთი გაკვეთილები. თითოეული განსაცდელი ჩვენთვის არის ძალიან ისეთი ბრძნული გაკვეთილი და ის გვეხმარება ჩვენ ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმაში,
რომ უფრო მშვიდობიანად ვიცხოვროთ. აქ ჩანხართ როგორც მაგიური ადამიანი, რომელიც ფლობს სხვადასხვა ბერკეტებს და გამდიდრებულია ამ ცხოვრებისეული გამოცდებით, გაკვეთილებით და განსაცდელებით. ნახოთ აბა რა მოდის თქვენკენ და როგორ შეხვდებით. ათიანის თასები. ათიანის თასები არის პირდაპირ ოჯახის შექმნის კარტი. ეს არის პირდაპირ ოჯახის შექმნის თუ არა და დიდი ბედნიერების კარტი. მოკლედ, თქვენთან ერთად ზეიმობენ ადამიანები, შეიძლება ოჯახის წევრები, ვიღაცას ძალიან უხარია თქვენი ბედნიერება. ათიანის თასები ჩანს სისავსე, გრძნობების, ემოციების, ხო, რაღაც ძალიან დიდი შთაბეჭდილებები. აი ესეთი კარტია მოვიდა ბოლოს. და რის შემდეგ, როცა თქვენ გაძლიერდებით, აი ამ რაღაცა სამყაროს მიერ გაკვეთილებით, გამოცდებით და ასე შემდეგ. აი ესეთი პასუხი ამოვიდა თქვენთვის, ჩემო მეგობრებო, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს გემო დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. ტაროს ძალიან უყვარს ქებადიდება და აგრეთვე ჰონორარებიც. მოკლედ, ჩემო კარგებო, შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დამირეკეთ, ჩავუსხდეთ ტაროს. ჩავუსხდეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენს არის შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.